Гори Олтуси Окалаки, Дарча Бакалакат, из Ганцхаде Басакартулос, парламент из Таунштомарев, Ираклик Обахиде, Машам де Гагата, Рад Конституции с Саховатао, Ганцхибис, Трос, Мас, Адгило Бревепма, Калаки статуси, Шеначуне Бастовас. Парламент из Таунштомарев, Ганцхаде Бит, Калаки статуси, Арист, Накавширабули, Твит Мартвели, Эртеули статус, Тада, Ахали Моетели, Ромелиц, Калаки Бисатус, Твит Мартвелобис, Эртеули статус, Шеребас Гулисмус, Мушаобам Динараус. Кобахицес, Имедиаксро, Ами Мартуле, Битим Тауроба, Начкарев Гадац, Котилебас, Армии. Атаскасотхмузац храмецелс, Горс, Цайртва Калаки Сахели. Цалиенак Тхот. Картули оценебис Эртерти Джарискацивар. Горелеби Сахелит, Калак Горс Даут Овет Гори статуси. Ори Тристин, Батон Звиатези Гурма, Ахсена Рома, Армию Динариопс, муниципалитетების გაუქმებას და დაკავშირებით საუბარი, მე პირადად თქვენგან მოვისმენე ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, რომ ეს არის სისულელე და ცუდი კანონპროექტი. Მე მინდა გორელებს უთხრათ, რომ ან გორის რაიონს, რომელიც კონფლიქტის ზონასთან ახლოს მდებარეობს, რასერჩით, ან გორს რასერჩით, რომ ქალაქის სტატუსს არ აქცევთ. თვითმართველი ერთეულის სტატუსთან არ არის დაკავშირებული ქალაქის სტატუსი. Гори ყოველთვის იყო ქალაქი და დარჩება ნებისმიერ შემთხვევაში ქალაქად. Რაც შეეხება ახლა ამ გადაწყვეტილების შეასრულ გადასინჯვას, ამასთან დაკავშირებით მე გამიჭირდება ამ ეტაპზე პასუხისგაცემა. Ჯერ მთავრობა მუშაობს და მთავრობას ექნება შესაბამის წინადადებები და თავარია რომ ისეთივე ნაჩქარევი სახით არ იქნეს მიღებული გადაწყვეტილება როგორც თავის დროზე მოხდა. Კიდევ ერთხელ ჩვენ მქონდა კონკრეტული არგუმენტები რომლითაც ვასაბუთებდით რომ თავის დროზე არ იყოს ორი ეს გადაწყვეტილება.